აქციო ნახერთ. თვითონ გამოჩნდა. ნამუშევარი ორგანოებში. ხო შეიძლება და ეთქვათ, მოკდა. ო, აი ეს არის აქ არის. ბალახები ყოველ წელიწადს იზრდება. დახვრიტეს. ეს არ შემოხვდა მაგას თუია. იქიდან ეს როდან. გული იყო. როგორ თქვა გასოდა? ბედნიერია შოთა. საფლავია მორჩა. რა ჩემება? რა უბედურება? აქ ჯოჯოხეთია იქ სამოთ. დაწახვიდი აქედან. ძალიან დიდი ბოდიში უკაცრავად ნიუეზნოი. და მორჩა. იცი რა არის ეს? ამა ისეთი ამარშე გიმჩნევია დამბავშე სწორედი ქარი უკრით თავში. ამერიკის მის მოსმენა. მოიტანე ეს. ან ახცება რომ გამამწე. სიყვარულით შეგაბეროთ ერთმანეთს. ოფიცრებო. ცოტა გაიგე. ჩამოხდეთ. და შევსვა ჩვენი გულამაზესი. იქა მიყვარხარ. დაიხარე როცა შემოგარგები. ეს ნახეთ რა უშოვნა. აი, ბიჭო, გასახე, გვაქცე, დაშო. ამიჭი რა. დაში. ბიჭო, ეგემი ჩემი შული ვიარია სულ, ჩემი სისხლი და ხორცი. მაგრამ რაც გააკეთეს? იმის საფასურს მიიღე. სად მიდიოდი თან, როგორ წახვიდი? სანდრა ფრიო! Мама! Мама! Рамуха! Мама, дохвитесь! Вин дохвитесь!